Kushin Park Yarinaze Morigi Shekhvedra gaimarta, ertmanets kolkhiraindebi da Rustavi daubirsbirdnen. Shekhvedra dadzabulat mimdinareobda. Pirvel taimshi upiratesobas Rustavis gundi phlobda da angarishi 3-14 dasrulda Rustavis sasargeblot. Tumtsa meore taimshi kolkhma raindebma gunds 11 kula moutanes da Shekhvedra 14-14 pred dasrulda. Როგორც ასეთი გადასასვლელი თამაშია. Რუსთავისთვისაც საჭიროა. Და პოციც მითუმეტეს პოცი ახალი ჩამოყალიბებულია. Და ძალიან სასიამოვნო რომ პოცი ესეთი ლამაზი და კარგი კოლექტივი ჩამოყალიბდა და ნახოთ რა ვიცი რუსთავი ცოტა გამოცილებით ჯობია, რა თქმა უნდა, მაგრამ ასე პოცს აქვს დიდი ხნის ნავარდი შევიჭები არიან, ბავშვობიდან გაძლიერები არიან. Შევხედოთ, მე მგონია ძალიან დაძაბული თამაში იქნება და ნახოთ, აბა თამაშიდან გამომდინარე შევხედოთ რაც მოხდება რაც არა. Ცნობისთვის 4 შაბათს 4 მაისს 17 საათზე ფოთის პარკი არენაზე საქართველოს B-ლიგის ჩემპიონატის მეოთხედ ფინალური ორსერიანი დაპირისპირების პირველი მატჩი გაიმართება, სადაც უმცროსი კოლხი რაინდები თბილისის ლელოს დაუპირისპირდებიან. Ვერცხლის ლიგის ჩემპიონობის და 16-დან 16 გამარჯვების მოპოვების შემდეგ პატარა კოლხები ოქროს ლიგის ჩემპიონობისთვის იბრძოლებენ.